ამერიკელები კი და ის ევროპელები, რომლებიც ჩვენ ჩათრევას ესეც ცდილობენ, ჩამოდიან საქართველოში და ესე იგი ქართული სუფრა, რა ვიცი, ცოლიკაური, ქინძმარაული, ქაწითელი ეთყობა მაინც თავისას შვება და რომ შეზარხოშდებიან, ხედავთ აგე რომ შემოზახებენ მერე სიმღერას და თავი გონიათ უკვე რომ სხვა ამპლუაში გონიათ და ხშიათ ავიწყდებათ რომ რა თურმე უკრაინაში ომი არის და ხალხი იყოცება, ეს ავიწყდებათ მაშინ. Რა თქმა უნდა, აბა რა ამ ასეთი სიმღერებით მოხდება ტერიტორიების დაბრუნება და ეხა დოლარები ჩამორიცხულია, აქ რაღაცა ჩამოიყვანეს ეს პენსიონერი დიპლომატები, ეს ქართველთ მოძულე კელი ზეგნანიც იყო აქ ჩამოსული და რაღაცა ჩაატარეს, ხელისუფლებას თითები უქნიეს და მერე აგებ დაერივნენ ერთმანეთს, რა ვიცი, რა ქვია, დაერივნენ, როგორც კარგი გაგებით, რა ჩხუბიკი არ მოხდა, მე სხვა რამეს გულისხმობ აქ. და ესე იგი გაატარეს დრო, ჩათვლე ღვინოში და მერე წავლენ და ეს რომ მისია შესრულებულია. აი ეს სიმღერა და ცეკვა თამაში გონია უკრაინელებსაც კიდე რომ ტერიტორიების დაბრუნება მოხდება. არის ერთ-ერთი მომღერალი ვერკა სერდიუჩკა, რომელიც ხათაშორი რუსულ ესტრადაზე წარმოჩინდა ეს ადამიანი და აი ასეთი პათოსით და ასეთი მსგავსი ესე იგი სიტყვებით, ტექსტით, რომელიც ეს ადამიანი წარმოთქვამს, გონიათ რომ უკრაინის ფრონტზე გარღვევას მოახდენს უკრაინის ჯარი რუსეთთან ომში. Путин, чтоб ты сдох! Путин, чтоб ты сдох! Путин, чтоб ты сдох! Чтоб ты сдох! Путин, чтоб ты сдох! Путин, чтоб ты сдох! Путин, чтоб ты сдох! Чтоб ты сдох! Аминь! და ამი ის ამინი იყო მაგარი პუტინ შტოპდის დოხტა ამითი რა თქმა უნდა პუტინი მოხდება. აი ეს არის სტრატეგია უკრაინის ხა და ამითი მოხდება ის რომ გარღვევა მოხდება. ეს ეთქობა იმან ზელესკიმ დაუწერა ეს ტექსტი რომ ესე და თან ბოლო ამინი იყო მაგარი კიდე ის რომ დააბოლოა ესე იგი და აი ესეთი სტრატეგია აქვთ არჩეული. აქით ისინი კეიპობენ თბილისში, იქით ვერკასერდიუჩკა მღერის, ეს სხვათაშორის ქალბატონი არ გიგუროთ, კაცი არის გადაცმული ქალის ფორმაში. სხვათაშორის ქალის ფორმაში იყო გადაცმული აი ეს მათი არესტოვიჩიც, ზელენსკიც და აი ესეთი აი ჯამბაზების კლოუნების მასკარადი მიმდინარეობს.